9 წლის გიორგის ავადმყოფობამ და სიღარიბემ ბავშვობა წაართვა და ამის მიუხედავად მის თვალებში კეთილი გულის ანარეკლი მოშანს. ასეთ საშინელ სიცხეში ბავშვი წყურვილისგან იხრჩობა, მაგრამ ცდილობს, რომ წყალი არ დალიოს, რადგან მერე მოშარდვა არ შეუძლია. და ამ დროს რა ხდება მის ორგანიზმში ალბათ ხვდებით. ენით აღუწერელი ტანჯვა. უბედურება კი ისაა, რომ ამის გამომწვევი მიზეზი საქართველოში ვერ დადგინდა. საბრალო ბიჭუნა მასზე დამაგრებულ კათეტერს პოლიეთილენის პარკით დაატარებს. ეს ხომ ბავშვისთვის ღირსების შემლახველია. სწორედ ამიტომ ჭიშკრის გარეთაც კი არ გადის. გიორგის ბავშვებთან ერთად ფეხბურთის თამაში არ შეუძლია. ბებომ დიდხანს უყურა შვილიშვილის ტანჯვას და მისი გული დაიფერფლა. შემდეგ კი საბრალომ მოხუცმა შვილიშვილის სიყვარულის გამო თავისი მყიფე ძვლები რკინად აქცია და ბურთის სათამაშოდ მოიხმო გიორგი. ასე მგონია მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში ბებოს და შვილიშვილს შორის ისეთი უხილავი ძაფი არ არის გაბმული, როგორც ეს საქართველოშია. იქით ფეხბურთს თამაშობენ, ეს შორიდან უყურებს. და გული მიკვდებს. ადამიანების იმედი მაქვს გაიხარონ ყველა, ვინც ოდნავ ერთი ლარიც კი გამოიღო ჩვენ დასახმარებლად. ხალხმა უნდა გვიშველოს, რომ ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებდით. დედიკოს გიორგი სამკურნალოდ ვერ მიჰყავს თურქეთში, რადგან ფული არა გვაქვს. უფალს ყოველთვის ვთხოვ ხოლმე, რომ ჩემი ძმა მალე გამოკეთდეს და სხვა ბავშვებთან ერთად ხოლმე ითამაშოს და გაერთოს. დღეს უდიდესი მისია გაკისრიათ ფონდის მეგობრებო. 9 წლის გიორგის წართმეული ბავშვობა და ჯანმრთელობა უნდა დავუბრუნოთ. ამაში კი ბავშვს ხელს იცით რა უშლის? ის რომ ღარიბი ოჯახის შვილია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.